ეს მართლა ძალიან მნიშვნელოვანი თემა არის, იმის მიუხედავად, ხო მე მომწონს, არ მომწონს და მე აქვე უნდა დავაფიქსირო, რომ მე პატივს არ ვცევ ნარკომანებს. Უფრო მეცაც ვიტყვი, ძალიან არ ვცევ პატივს ნარკომანებს და მიმაჩნია რომ როდესაც ადამიანი ასეთი წესით ცხოვრობს, ის თავისთავად არცევს პატივს, მაგრამ მე რომ არ ვცევ პატივს და ჩემი დამოკიდებულება რო ასეთია, ეს არ ნიშნავს იმას, რომ ის უნდა იჯდეს ციხეში. უფრო მეტად არ ვცევ ადამიანებს პატივს, რომლებიც ხელს უწყობენ სხვა ადამიანების ამ წესით ცხოვრებას. და ზოგადად მიმაჩნია, რომ ეს არის პრობლემა, მაგრამ არა იმ ადამიანების, ბევრი მიფიქრია ამაზე. და ზოგადად, როდესაც ასეთი პრობლემა არის და ხშირ შემთხვევაში გადაწყვეტი, უფრო სწორად გამოსავალს პოვლობთ ხოლმე ციხეში ჩასმით ასეთი ადამიანების, ეს მეტყოლებს იმაზე, რომ სახელმწიფოს არ შეუძლია სხვა ალტერნატიული გზებით ებრძოლოს ამ პრობლემას. ხო, შეხოში აქამდე არ შეეძლო. უფრო მეცაც გეტყვით, სახელმწიფო კარგი არაღად იყენებდა, იყო თუ არ იყო ის ნარკომანი, ან ქონდა თუ არა შეხება, რომ თავისი მოსაზრებებიდან და რაღაც გარკვეული მიზნებიდან გამომდინარე, მსგავს განსხვავებული მოსაზრების მქონე ადამიანები ჩაესვა ციხეში. და ეს რეალობაც ქონდა და ეს სტატისტიკაც ქონდა. ანუ თემა ნარკომოხმარებლებთან დაკავშირებით, ერთი არის რეალური პრობლემა და მეორე ხდებოდა ხოლმე პოლიტიკური ბრძოლის იარაღიც და ვიცით. მაგრამ ეს არც ერთ შემთხვევაში მე არ მაძლევს იმის შესაძლებლობას, ახლა კატეგორიულად თქვა, რომ ამ ინიციატივას, რომელიც დეკრიმინალიზაციას ეხება, მხარი არ უნდა დაუჭერთ. მე პირადად ამას მხარს უჭერ. მაგრამ აქვს ჩემი პირადი მოსაზრება ამ საკითხთან დაკავშირებით, იმის მიუხედავად კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ასეთი ადამიანები შეიძლება მე ამომრჩეველი დავკარგო, მაგრამ ძალიან არ ვცევ პატივს. მაგრამ მე მიმაჩნია, რომ ის ნორმა, რომელიც აქ არის ჩადებული საზოგადოებრივი საქმიანობის საათებთან დაკავშირებით, მგონია, რომ უნდა გაიზარდოს. ერთი. ასევე მგონია, რომ ჯარიმის ოდენობაც არის დასაფიქრებელი საკითხი. ასევე მგონია ესიც და მოდით ვიფიქროთ ამაზეც. და მესამე, გარდა ამ ორი, ვთქვათ, სანქციისა, რომელსაც ჩვენ ამ ადამიანებს დავადოთ, ფიქრობ, რომ კიდე უნდა შევთანხმდეთ და ყველა მერთად უნდა ვიფიქროთ იმაზე, კიდე სხვა რაზომები შეიძლება არსებობდეს იმისთვის, რომ ჩვენ არ მივიღოთ საფრთხე და საშიშროება ასეთი დამოკიდებული ადამიანების რაოდენობის გაზრდის. ეს საშიშროება არის, მაგრამ მე კიდევ ერთხელ ვამბობ, საშიშროების წინააღმდეგ ბრძოლა ნამდვილად არ იქნება ეფექტური, თუ ასეთ ადამიანებს ისევ ჩავსვავთ ციხეში. ასე რომ მე კიდევ ერთხელ მინდა ხაზგასმით და მკაფიოდ დავაფიქსირო ჩემი პოზიცია, რომ ტკივნეულია ეს საკითხი, დარწმუნებული ვარ, შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენლები ამაში მეთანხმებიან, ნაწილობრივ რასაკვირველია ვეთანხმები ჩემს კოლეგებს, რომ არსებობს ეს საფრთხე და ეს საფრთხე არსებობს. მაგრამ ჩვენ, მე კარგად მინდა ყველას გაგახსენოთ, როდესაც ვიღებთ კანონს ამნისტიის შესახებ, ძალიან დიდი საფრთხის წინაშე ვიდექით. მაგრამ ჩვენ 15000-ზე მეტი ადამიანი გამოუშვით გარეთ, იმიტომ რომ ეს უნდა გვექნა. და ახლა ვფიქრობ, რომ ეხლაც უნდა ვქნათ ეს, რომ ამას დეკრიმინალიზაციის ხელი უნდა შეუწყოთ და აუცილებლად უნდა ვიფიქროთ მერე იმაზე, რომ კიდე რაზომები არსებობს ასეთი ამ ღონისძიებების პრევენციისთვის. მადლობა.